ეხლა მინდა ერთი ესეთი თემა შევახო, მათთვის ვისაც ბიზნესის დაწყება უნდა. საქართველოში არის საკმაოდ დიდი ინდუსტრია, უმეტეს დიდი კონკურენცია უმეტეს ბიზნესებში და ინდუსტრიებში. Ფერს გონია რომ სამსახურს თავს დაანებებს, რაღაცას დაიწყებს და ასე სწრაფად მოახერხებს მოგებაზე გასვლას და იმ თანხის მიღებას, რაც ფინანსურად უზრუნველყოფს მის ყოფას, ხო? ეს არის საკმაოდ მინდა გითხრათ კონკურენტულ ბიზნესში, ინდუსტრიაში, როდესაც იწყებ, აი მაგარი რთული არის და საკმაოდ დიდი ცნობადობის გაზრდა. ანუ ბრენდის შექმნას ესაჭიროება ძალიან დიდი დრო. შენ უნდა იყო მუდმივად საუკეთესო სულ. ესე კი არა ერთი წუთი იყო და მე არ იყო, მუდმივად. დღეში დაახლოებით 17-15 საათი უნდა მუშაობდე და უნდა იყო ამ ბიზნესისთვის მიძღვნილი. გრძელვადიან პერსპექტივაში რომ შექმნა ბრენდი და რეალურად ხალხს ცნობადობა გაზარდა, მაგრამ არსებობს ბიზნესები, რომლებიც როგორც არ უნდა შექმნა ბრენდი, ხო, შორმანძილიდან ადამიანები არ მოვლენ შენთან. ხვდები და ძალიან ბევრი დეტალია, უნდა იცოდე რა ბიზნესში შედიხარ, რა პერსპექტივაა, ბაზარი უნდა გქონდეს ძალიან კარგად შესწავლილი და უნდა იყო მზად, რომ შეიძლება რამოდენიმე წელი ზოგიერთ ბიზნესში, იმიტომ კონკურენციის გამო, დიდი კონკურენციის გამო მოგებაზე ვერ გახვიდე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა აი თავისი ბიზნესი კონდეს და მცირე კაპიტალი დაიწყოს. ამაზე რას ვსაუბრობ? უფრო მცირე კაპიტალით ვინც იწყებს, უფრო მეტი კონკურენცია უფრო ხშირად, იმიტომ რომ მცირე კაპიტალით თუ არის ბიზნესის დაწყება შესაძლებელი, გამოდის ბევრი ცდილობს რომ დაიწყოს ეს ბიზნესი. ახლა როდესაც ახლა ბოინგის ესეთი მსგავსი ქარხანა რო გააკეთო, სადაც ბოინგის რაღაცებს ხვდებით, აწარმოებ ან და შემდეგ ასეთი უზარმაზარი მასშტაბები გექნება და მიყიდი ბოინგსთან სხვადასხვა, არ ვიცი, ესეთი მასშტაბური მოხდელობაში. ეს შედარებით შეიძლება კონკურენცია იმხელა არ კონდეს, მაგრამ ძალიან დიდ კაპიტალს მოითხოვს, მაგრამ ის ბიზნესები, რომელიც მცირე კაპიტალს მოითხოვს, ჩათვალეთ, რომ თქვენი მთლიანი დროს მოხმარებად მოგიწევთ ბოლომდე და პარალელურად უნდა იყოთ მუდმივად საუკეთესო. ხა Baker Line-ში აი სულ მუშაობ, დღეს არის კვირა დღე მოვედი და სულ მუშაობ, დილიდან ჩართული ვარ, ასე დაახლოებით 9-10 საათამდე ვიმუშავებ და მე კიდევ უნდა გავაგრძელო ბევრი რაღაცა, მე კიდევ დაახლოებით 12 პირველ საათამდე მუშაობ. ყოველ დღე მუშაობ დაახლოებით 15 საათი, 16 საათი. სულ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი კონკურენცია და უნდა ვიყო მაქსიმალურად ეფექტური. ამას რატომ გეუბნებით? იცი, ვინმეს დისმოტივაცია კი მაინტერესებს, საერთოდ პირიქით, ძალიან მინდა რომ ადამიანები ამ ქვეყანაში იყვნენ წარმატებული, ქონდეს დიდი ექსპორტი, ეკონომიკა გაიზარდოს და თითოეული ადამიანის ცხოვრების დონე აიწიოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი ქვეყანა საქართველო იყოს ბევრად დიდარი და წარმატებული ვიდრე ახლა ვართ. და მჯერა რომ ესე იქნება. მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ადამიანები უცად რომ დაანებებენ თავს, უნდა იცოდეს სად შედიხარ, ბაზარი უნდა კონდეს ასწავლ და უნდა იცოდე რა ბიზნესში შედიხარ, რა პერსპექტივაა, რამდენ ხანში შეძლებ მოგების ნახვას და მაგრამ ყველაზე მთავარი, როდესაც ბიზნესი იწყებ, არის ფანატურად უნდა გიყვარდეს ის საქმე, რასაც იწყებ. ფულის გამო თუ მამოძრავებელი, როგორმე ფულს ვიშოვ, რა მოხდება? ფულს რაღაც პერიოდში ვერ მიიღებ მოგებას და ის საქმე, რომელიც არ გიყვარს, შეგზიზღდება. ანუ თუ არ შეგზიზღდება, მოგბეზდება მინიმუმ. ამიტომ ძალიან უნდა გიყვარდეს. რასაც აკეთებ, ფანატურად უნდა იყო ბიზნესის კეთებაზე შეყვარებული, რომ სულ მუდმივად წლები 3, 5, 10 წელი შესრულამის ადამიანების უმეტესობა ბიზნესის სტარტაპების რატო წყვეტს მუშაობას ან კოტრდება. დაახლოებით 5 წელიწადში 50% საერთაშორისო სტატისტიკა მაქვს წყვეტს მუშაობას ანებებს და კოტრდება. 50% დაწყებული ბიზნესების. თქვენ შეიძლება თქვათ, გადავრჩი 50%-ში მოხდა. გასაგები. შემდეგ 10 წლის განმავლობაში დაახლოებით 80% ბიზნესების წყვეტს მუშაობას და კოტრდება. ან კოტრდება, ან უბრალოდ ანებებს მოგებაზე ვერ გადის, აზრი აღარ აქვს, ანებებს თავს. ანუ 20% რჩება. ანუ წარმოიდგინეთ 10 წლის განმავლობაში თქვენ მუდმივად სულ ინტენსიურად უნდა იმუშაოთ და ალბათობა იმის არის
მხოლოდ 20% რომ ამაში თქვენ იქნებით წარმატებული. აი ეს არის რისკი. ადამიანები ბევრები არ ფიქრობენ რა არის რისკი არის რომ ბიზნესი წყვეტს ერთ-ერთი უმთავრესი რისკი არის რომ ბიზნესი შეწყვეტს მუშაობას რადგან არის ძალიან დიდი კონკურენცია და მუდმივად რთულია ასეთ კონკურენციაში მუდმივად იყო მოწოდების აი მე მუდმივად საუკეთესო თუ არ ვაკეთებ თითოეულ არ მძინავს მაგალითად ეს არის მთელი ცხოვრება მიძღვნილი მაქვს ფაქტიურად უნდა ვაკეთო როგორც საინვესტიციო კაპიტალი ჩემი მეორე სადაც ბოლო 3 თვის 3 თვენახევრის განმავლობაში 26% გვაქვს მოგება ამერიკული კომპანიების აქციებს ყიდულობთ ჩვენ საინვესტიციო კაპიტალში პარტნიორების ინვესტორების დაბანდება მცირე დაბანდება ანუ ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ მათ უმრჩევნიათ იმუშაონ საკუთარი ბიზნესის ნაცვლად ის მცირე დაბანდება განახორციელეს ჩვენთან და ჩვენთან როგორ არის 10, 15 და 20 წელი კი არ გჭირდება რომ ელოდოს. მოგება მეორე წუთიდან დაიწყოს როგორც კი ბირჟა გაიხსნება და მას ნაყიდი აქვს აქციები. და როგორი აქციებია? ისეთი კი არა როგორც ჩვენ საუბრობთ 50% ალბათობა რომ გაკონტროლდე 5 წელში და 10 წელიწადში 80% ალბათობა. არა თითქმის არის 0, აი 0.1% რომ მომავალი რამოდენიმე წელში ამ ეს ბიზნესი გავკონტროლდეს და პრობლემები შეექმნას. თითქმის ალბათობა არის რამის 0. თლა 0 შეიძლება არ არის, მაინც არსებობს რაღაც, ხო? არავინ არ ვიცით საერთოდ რა შეიძლება მეტეორი დაეცეს რაღაცას და მთლიანად პრობლემაში. ხო მე მხედველობაში მაქვს რომ ალბათობა იმის, იმიტომ რომ ეს ბიზნესები, რასაც ჩვენ საინვესტიციო კაპიტალისთვის ვყიდულობთ, არის ძალიან მაგარი ბიზნესები, აქვთ უმაგრესი პოტენციალი, არიან დაბალრისკიანი. ისე კი არა რაღაცა 50% ალბათობა რომ გაკეთო მე გეუბნები უმდაბლესი რისკები, რაც საქართველოში ესეთი ბიზნესები არ მოიპოვება და აქვს გრძელვადიანი კარგი მომგებიანობის პერსპექტივა, რაც მუდმივად იზრდებიან ბიზნესები და არიან მრავალ ქვეყანაში გაფართოებული, რაც ბიზნეს რისკებს კიდევ უფრო ამცირებს ეკონომიურ დივერსიფიცირებას ახორციელებენ, ვალუტებში დივერსიფიცირებას ახორციელებენ ესეთი ბიზნესები. ანუ ბევრი კი არ გვაქვს, ბევრი ბიზნესში კი საინვესტიციო კაპიტალში მით შემოიტანს მცირე დაბანდებას რაღაც ანუ დივერსიფიცირებას ვახდენ ჩვენ აგრეთვე ბიზნესებშიც. ანუ თვითონ ბიზნესები არის რისკიანი, დაბალრისკიანი და შემდეგ სხვებს ყიდულობთ რამოდენიმე კომპანიას, რომ ეს რისკები კიდევ უფრო დაიწიოს, რადგან თქვათ ერთ ბიზნესს თუ შეექმნა რამე ისეთი პრობლემა, რომელიც ვერ აიწევს მაგალითად რაღაც პერიოდი, სხვა ბიზნესები აიწევენ, შემდეგ ისე დაეწევა, ანუ გაასწრებს. ესე ხდება. ესე არ ხდება მუდმივად ესეთი ლამაზი დინამიკით ზრდა. ეს არის ძალიან დინამიკი, ხან იზრდება, ხან შეიძლება ზოგიერთი დაიწიოს, მაგრამ რაღაც პერიოდში პორტფელი ზრდა უნდა მოხდეს. უდიდესი ალბათობით ჩვენი მოლოდინია რომ Standard & Poor's 500 ამერიკული ინდექსი რაც არის 500 კომპანიისგან შემდგარი ეს პორტფელი ეს ინდექსი ამაზე უკეთესი შედეგი უნდა გქონდეს მათ ამ Standard & Poor's აქვს დაახლოებით ბოლო 50-70 წელს განმავლობაში საშუალო თუ ხეშად ვიტყვით 9-10% ჩვენ ამაზე უკეთესი შედეგი და ჩვენი მოლოდინია გვინდა რომ 20% მივიღოთ საშუალო მომგებიანობა ყოველწლიური გრძელვადიან პერსპექტივაში მომავალ ბიზნეს ციკლებში ჩვენ საშუალოდ უნდა ვიყოთ მომგებიანი ეს არის ჩვენი მიზანი და უდიდესი ალბათობით ეს მოხდება რადგან მიძღვნილი გვაქვს ბოლო აი ადამიანები რომლებიც გააგრძელეს თავის სამუშაო სამსახური არ დაანებეს თავი რომ დაეწყოთ ბიზნესი მხოლოდ ფულის გამო და ჩვენთან მცირე დაბანდება განახორციელეს ბევრად დაბალ რისკებზე ზიან რადგან მე არ მჯერა რომ მომავალ აი როგორც გითხარით მომავალ 10 წელიწადში 80% ბიზნესები თუ კონტროლდება წყლის ფუნქციონირებს ჩვენ მომავალ 10 წელიწადში უდიდესი ალბათობით საკმაოდ მზარდი იქნება ეს და მაგარი მომგებიანი პარალელურად ეს ადამიანები რომლებიც თავი არ დაანებეს სამსახურებს იქეთ შემოსავალს იღებენ ორმაგის და ან ძინავთ ფულს აკეთებს საინვესტიციო კაპიტალი მათთვის ღვიძავს აგრეთვე აკეთებს საინვესტიციო კაპიტალი პლუს ანუ იზრდება პორტფელი და პარალელურად თვითონაც მუშაობენ და დამატებით შემოსავალს იღებენ აი ეს ორი რაღაცა ერთდროულად ეს აიღეთ ორი რაღაცა ერთდროულად საუკეთესო საინვესტიციო კაპიტალში მცირე დაბანდება სადაც აბანდებ პორტფელში დამოყრილია ძალიან მაგარი რამოდენიმე ამერიკული კომპანიის აქცია რომელიც გრძელვადაში აქვს მაგარი ზრდის პერსპექტივა და დაბალრისკიანები პარალელურად ჩვენ იღებს შემოსავალს ეს ორი და აიღე მეორე ვარიანტი ასე ვიტყოდი რომელიც აი ორივეს არ აკეთებ და იწყებ ბიზნეს
მხოლოდ ფულია მომოძრავებელი და 3 წელი დაახლოებით მოგებაზე ვერ გადიხარ 5 წელიწადში შეიძლება 50% ალბათობაა რომ შეწყვეტო მუშაობა ან გაკეთო 10 წელიწადში 80% ალბათობა აი რომელი გირჩევნია ეს არის რისკები რაც უნდა განსაზღვროს მესმის რომ ემოციებზე შეიძლება ადამიანმა გააკეთოს ეს თი რომ რა მაგარია წავალ გასაგებია მაგრამ თუ არ გიყვარს ამას სულ ვერ აკეთებ მოგბეზდება აი მოგბეზდება სამ თვეში ხო გაგიგიათ რომ არ ბიზნესმა დაიწყეს ძალიან უმაგრესი მე გააფუჭი იმიტომ რომ მობეზდათ მიხვდნენ რომ რაღაც პერიოდში ვერ მიიღეს ის მოგება და მათი მოლოდინები რომ უცად კოშკები ოქროს კოშკები ვერავინ ვერაუგო და მიხვდნენ რომ პრობლემაა ეს მუდმივად სულ მოწოდების სიმაღლეზე საუკეთესო პროდუქტები ბეიკელენში სულ საუკეთესო და სულ აუმჯობესებ ასეთი საუკეთესო ის შექონა და სულ აუმჯობესო და თან თუ არ გიყვარს მოგბეზდება აი ეს არის ზუსტად დაკარგავ დროს კაპიტალს მე რაც ინვესტიცია გაქვს მაგალითად ამ რაღაცას რო დაიწყებ შენ ბიზნესში რო გაყიდო ის რაღაცა დანადგარები ან მაცივარია და იმ ფასად კი ვეღარ გაყიდე მესამე ფასად ალბათ ანუ იქაც ზარალი გაქვს ანუ მოხდებით აი ბევრი რაღაც რისკი არის ეს რისკები თუ ადამიანმა კარგად ვერ გაანალიზა და გათვალა აი როგორი რა რისკებზე როდესაც იწყებს ეხლა ვიღაცა მეტყვის რომ მაშინ რა უნდა ქონოთ ბიზნესი მესმის მაგრამ ბიზნესი უნდა დაიწყოს იმ ადამიანებმა ვინც აი ფანატურად უყვარს რაღაც საქმე და ძალიან უნდა ბიზნესის კეთება აი მონგე ფინანსურად ვამბობ შეიძლება გაერთოს ის სხვა საქმეა მაგრამ ფინანსურად ამას ამ თავის ბიზნესის დაწყებას თუ ფანატურად არ გიყვარს და არ არის ბიზნესის კეთება და ანტრეპრენეორი არ ხარ შინაგანად გიჩვენია იმუშაო და პარალელურად ჩვენთან განახორციელო ინვესტიცია მომავალ წელში ბევრად მაგარ უდიდესი ალბათობით ბევრად მაგარ შედეგს მიიღებ ვიდრე ბიზნესი რო დაგეწყო შენ თვითონ უნდა ის ბიზნესი განსაკუთრებით რომელიც ფული და არ გაინტერესებს დღეს სხვა ის რა წავა რა ადგება კვირასაც უნდა იმუშაო მაგათ სამსახურში შაბათ კვირას ხო ისვენებთ ხო მე კვირასაც მუშაობ და სულ მუშაობ ესე არ არის რომ ბიზნესი დაიწყო და წახვიდე გაერთო არ საერთოდ არ მაქვს გასართობი დრო რა გასართობი კი არა რომ შემეძლოს არ დაძინება და გადაბმა 24 საათის აი მაგას გავაკეთებდი უბრალოდ გავითიშები და აი ზუსტად ეს მინდოდა მე თქვა თუ დაინტერესდებით საინვესტიციო კაპიტალში მცირე დაბადებით მობრძანდით გაგაცნობთ ჩვენ ბიზნეს მოდელს აგიხსნის სტრატეგიას რა უმაგრესი ამერიკული კომპანიები რომელიც მომავალი 50 და ბევრი 100 წელი იქნება ჩვენთან ერთად და ნახავთ შემდეგ რა მაგარი შესაძლებლობა მცირე დაბადებით თუ დაინტერესდებით ამ ვიდეოს დაბლა არის ჩემი საკონტაქტო მოდით მინიმუმ აგიხსნით რა რისკები შეიძლება იყოს საკუთარი ბიზნესი ან თუნდაც უძრავი ქონება ხა ბევრს გონია უძრავი ქონება სესხი უნდა აიღო სესხით უნდა იყიდო საკმაოდ დიდი ფული უნდა გადაიხადო უძრავი ქონება ხო შემდეგ ამონაგები გაქვს 5% იკლებს ამონაგები მუდმივად იმიტომ სახლების და უძრავი ქონების მიწოდება იზრდება ამ ქვეყანაში და მოთხოვნა ისე არ იზრდება ნელ-ნელა აი დაუკვირდეთ მაგალითად ვაკეში აი 10 წლის 7 წლის წინ ბევრად ძვირი იყო ანუ ქირა უფრო მაღალი იყო ვიდრე ახლა ნელ-ნელა იკლებს მიწოდება იზრდება უძრავი ქონება ხო ხვდებით ანუ შესაბამისად არის კი ზოგიერთი თვით სახლით რჩება გასაგებია მაგრამ მე ისეთი მაგარი ბიზნესი საქციები მრჩება რომელიც ამ რისკებზე უკეთესია რომელიც მაგალითად უძრავ ქონებას ახასიათებს მე არ ვიცი მიწის რომ მოხდება შეიძლება პრობლემა არავინ არ იცის რა ღმერთმა ყველა და ქვეყანა კარგად ამყავს და ყველა მაგრამ არის რაღაც რისკები ხო შეიძლება თქვა არ გაძვირდეს ან უფრო მეტი მიწოდება სულ ყველგან მშენებლობა მიმდინარეობს ესე ადვილი არ არის როცა ძალიან ბევრი მშენებლობა მიმდინარეობს ბიზნეს ფასებმა ესე მაგრად მოიმატოს რაც თქვა 2000 წლამდე ზრდა იყო 2007 წლამდე 2003-4 წლიდან ესე ძალიან იშვიათად ხდება ესეთი სწრაფის და თუ დაინტერესდებით ამ ვიდეოს დაბლა არის ჩემი საკონტაქტო დამიკავშირდით აგიხსნით დეტალურად რა მაგარი შესაძლებლობა თუ ბიზნესი დაწყება გინდათ მობრძანდით უმეტესი ბიზნესი მაგაანალიზებული აი საერთაშორისო დონეზე ეს ბიზნესები რო ფუნქცია არის რაღაცები რომელიც არ მესმის მაგრამ მე ბიოტექნოლოგიური მაინც არ მესმის სამედიცინო არ მესმის ეს ბიზნესი მაგრამ არის ბიზნესები რომელიც კარგად მესმის მოგძან მინიმუმ თქვენი იდეა მითხარით და უცად გეტყვით რისკები რა შეიძლება იყოს მესმის ყველა ბიზნესში არის რისკები და რამდენ ხანში შეიძლება მოგებაზე გასვლა რამდენ ხანში შეიძლება წარმატების თუ დაინტერესდებით მოგძანდით თუ ჩვენთან საინვესტიციო კაპიტალში გინებავთ
დაბანდება მობრძანდით უნიკალური უმაგრესი შესაძლებლობა. ასეთ შესაძლებლობა თითქმის არ არის. მუშაობთ, შემოსავალს იღებთ პარალელურად საინვესტიციო კაპიტალი თქვენზე მუშაობს და თქვენ როდესაც გძინავთ თქვენი კაპიტალი იცვლება, იზრდება. ასეთი ძალიან მაგარი შესაძლებლობაა ნამდვილად. თუ დაინტერესდებით, მომწერეთ, ან მობრძანდით და დროს გამოვნახავ აუცილებლად თქვენთვის და გავიაროთ ეს საუკეთესო შესაძლებლობები. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.